ნაპიცმა მსაჯულებმა განსაკუთრებული სისასტიკი ჩადენილი მკვლელობის ფაქტზე ბრალდებული დამნაშავეცნეს. თბილისის საქალაქო სასამართლოში ნაპიცმა მსაჯულებმა განიხილეს საქმე, რომელიც განსაკუთრებული სისასტიკი ჩადენილ მკვლელობას შეეხებოდა. სასამართლო პროცესზე დადგინდა, რომ დაზარალებულს ბრალდებულთან დიდი ხნის ურთიერთობა აკავშირებდა. 2022 წლის 30 სექტემბერს მათ ბრალდებულის სახლში იჩუბეს, რა დროსაც ბრალდებულმა მსხვერპლს დანიცხეულზე დაზიანებები მიაყენა. შემდეგ კი კვალის დაფარვის მიზნით გვამის სახლიდან გარეთ გაიტანა და ნაგვის ურნასთან დატოვა. სასამართლო პროცესზე ბრალდების მხარემ წარადგინა მტკიცებულებები, რომელთა ერთობლიობა ბრალდებულის მიერ დანაშაულის ჩადენასა და პასუხისმგებლობისაგან თავის დაღწევის მიზნით მის შემდგომ მოქმედებებს ადასტურებდა. ნაპიცი მსაჯულები საქმის გარემოებებისა და მტკიცებულებების დეტალურად შესწავლის შემდეგ დარწმუნდნენ პროკურატურის პოზიციის მართებულობაში და ბრალდებული განსაკუთრებული სისასტიკით ჩადენილი განზრახი მკვლელობის ფაქტზე დამნაშავეცნეს. სასამართლომ ბრალდებულს სასჯელის სახით 20 წლით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა.